Да, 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 заинтересован. Сейчас разлоя из импортулицы по салюции. ჩვენ ახლა მიმღობებით ჩვენი რაიონის ხობის მუნიციპალიტეტის და შეიძლება ითქვას ჩვენი რეგიონის ერთ-ერთ საინტერესო ძეგლის ეზოში. ამ ტაძარს წმინდა სოფიოს ეკლესიას ეძახიან. მე-19 საუკუნის წმინდა სოფიოს ეკლესიის წიგნის ჩანაწერებში მას უწოდებენ საკრიპინიოს წმინდა სოფიოს ეკლესიას. გამომდინარე იქიდან, რომ ამ სოფლის მიმდებარე უბანში ცხოვრობს ძირითადად კვიპინიების გვარის წარმომადგენლები. თუმცა არის, იყო აქ ცხოვრობდა აგრეთვე აზნაურები, შუშანიები. და მათ შორის ძალიან ჩვენს მხარეში ძალიან ცნობილი პედაგოგი ესტადე შუშანია, რომელიც ითვლება აი ამ სოფელში სამრევლო სკოლის დამაარსებლად. მისი მამა, ბაბუა და თითქმის ყველა მისი ძინაფრები იყვნენ სამღვდელოების წარმომადგენლები. თუმცაღა ადგილობრივები, როგორც აი ცნობილი მეცნიერის პაადას ხადაიას ტოპონიმების აღწერაში წერია, ძველად ამ ადგილს ეძახოდნენ აია სოფია ოხვამეს. უფრო ხშირად სოფია ოხვამეს ეძახოდნენ. ოხვამეს ფერცაც ეძახოდნენ აი ამ ბორცვს. საინტერესოა თვითონ აი სოფიას სახელწოდება, უბრალოდ სოფიოს ქართულად ძველგან იწერება როგორც წმინდა სოფიო. საქართველოს ტერიტორიაზე არ სადარფიქსირდება ამ სახელობის ტაძარი. ერთადერთი მე კულტურის სამინისტროში იქ არსებული მონაცემებიდან გავიგე, რომ პატარა სამლოცველო წმინდა სოფიოს სახელობისა ყოფილა სამხრეთ საქართველოში. აი ეს არის საკმაოდ დიდი ტაძარი თავისი. აი აქ ჩვენ არ უნდა ვიფიქროთ მარტო აი ამ ტაძარზე, აქ ტაძრის ზუგლი არი, უამრავი ნაგებობები, შემოსასვლელში კოშკია. კოშკის გარეთ ხელმარჯვნივ ნაგებობებია, რომ საკმაოდ დიდი ნაგებობებია. გიხედავთ, რომ კირქვის ქვებით არის ეს გალავანი აშენებული, რა დროს არის აშენებული, როგორ არის აშენებული, რაიმე ლიტერატურა კვლევა აი ამ ძეგლზე არ არსებობს. ერთადერთი ის, რომ შარშან ჩვენ შევძელით, ჩაგვეტარებინა არქეოლოგების მონაწილეობით მცირე დაზვერვითი სამუშაოები. დაზვერვითმა სამუშაოებმა ძალიან ბევრი საინტერესო მასალა წარმოაჩინა.
და წარმოდგენა შეგვექმნა ჩვენ უკვე რა მნიშვნელობის, რა პერიოდის ძეგლთან გვაქვს საქმე. ქვევით აი ამ ტაძრის ირგვლივ ტერიტორიაზე ფიქსირდება ადრე ანტიკური ხანის თიხის ჯოჯილის ფრაგმენტები. აქვე შემოსასვლელში და მეზოს ირგვლივ და ეზოში ყველგან ფიქსირდება აი ადრე ქრისტიანული, შესაძლოა უფრო ადრინდელი ეწოდებული რომაულ ბიზანტიური ხანის კრამიტები. მაშინ უნდა ვიფიქროთ, რომ რა ხანის კრამიტები აქვს, უნდა ყოფილიყო შესაბამისი პერიოდის ნაგებობა და სულაც არ არის გამორიცხული, რომ აი ამ ადგილას ყოფილიყო უფრო ადრე ქრისტიანული ხანის ნადაზრალი. შემოსასვლელის ირგვლივ, აი დასავლეთით და აი ამ პორციის ირგვლივ დასავლეთით და ჩრდილოეთით იმ დაზვერვების დროს დაფიქსირდა ეგრეთ წოდებული მშრალი წყობის ქვების კედლების ნაშთებია. კედლის ნაშთები პირველად არქეოლოგმა რევას პაპუაშვილმა შეამჩნია. მაგრამ რა არის ეს, როდის არის გაკეთებული, რა პერიოდში? ჯერჯერობით ამაზე საუბარი ძნელია. შესაძლოა ეს სულაც გვიან შუა საუკუნეების, ან თუნდაც მე-19 საუკუნის ყორებთან ქონდეს საქმე. შესაძლოა უფრო ყოდა არ არის გამორიცხული, რომ აი პინჯაოს ხანის ეგრეთ წოდებული ციკლოპური ნაგებობებთანაც ჰქონდეს საქმე. ერთი სიტყვით ამას კვლევა სჭირდება. გარდა ამისა, ახლა რაც ძალიან საინტერესოა, მოიხსენებათ, აი ამ ტაძარს აქვს ჩატანებული უამრავი ძალიან მაღალი მხატვრული დონის შესრულების ჩუგურთმიანი ლოდები. ეს ჩუგურთმიანი ლოდები ჩვენი დაგვირვებით ძალიან გავს მე-11-მე საუკუნის შესაბამის პერიოდის ეკლესიების ტაძრების ჩუგურთმებს. კარგად არის ცნობილი, რომ 1600-იან წლებში ურთის მთის მასივში მომხდარა ძალიან დიდი მიწისძვრა. დაქცეულა ყველა ტაძრები, მათ შორის ცაიში, ცაიზე არსებობს წერილობითი წყაროც. ბუნებრივია სხვა ტაძრებიც უნდა დაქცეულიყო, როგორც ამბობენ საფუძვლიანად, და მაშინ ეს არის ლევან მეორე დადიანის მმართველობის პერიოდი და არის ამ დროს აქა დასავლეთ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქად ითვლება მალაქია გურიელი. მალაქიას დაავალა ლევან დადიანმა და მალაქიამ იმ შესაძლებლობების გათვალისწინებით, რაც კი შეიძლებოდა აი მაშინ, აღადგინა მან აი აქ არსებული ტაძრები და ალბათ ეს ტაძარიც მაშინ უნდა იყოს აღდგენილი. ვინაიდან ეს ჩატანებული ქვები რა თქმა უნდა არ არის პირველადი გამოყენების და ესეც კარგად ჩანს აქ, რომ აი ეს ამ ეზოში არსებული ეს პატარა ბორცვი, რაზედაც დგას ტაძარი და ტაძრის სამხრეთში ფიქსირდება მიწაში ჩამარხული ჩუგურთმიანი ქვები, ეს იმას ნიშნავს, რომ აი ტაძარი ძველ ნატაძრალზე დგას. ჩავთვლით, რომ ეს ტაძარი დგას ალბათ აი მე-11-მე თუ ზოგადად მაინც შეიძლება ითქვას, რომ განვითარებული ფეოდალიზმის დროინდელ ტაძარზე დგას. აი ეს კრამიტები გვაფიქრებინებს ჩვენ, რომ არ არის გამორიცხული აქ უფრო ადრე ქრისტიანული პერიოდის ტაძარის მდგარიყო, იმიტომ რომ აი ესეთი კრამიტებით სწორედ ტაძრები ხურებოდა მაშინ და ვინაიდან ეს სალოცავი ადგილია. გარშემო როგორც ხედავთ, აქ არის ძალიან ესეთი როგორიცაა ძალიან მჭიდრო დასახლებული ადგილი უნდა ყოფილიყო ეს ადგილი ყველა დროში ანტიკური ხანიდან მოყოლებული. თან იმასაც უნდა მივახციოთ ახლა ჩვენ ყურადღება, რომ აი ამ ბორცვის ძირში, ამ სასმელში, ეგრეთ წოდებული ოკურდღელე, რომელსაც ვეძახით, აი ამ ოკურდღელესგან დასავლეთით დარჩენილი არის ნაგებობის სავარაუდოდ ადრექრისტიანული რომაული ხანის აი კედლები არის პირდაპირ აი ეკა შემორჩენილი, აი სადაც არის აი აგურები არის ჩართული პირდაპირ იმაში კირქვის კედლებში.
იქვა ადრე ქრისტიანული ხანის ნადაზრალიც. ერთი სიტყვით, ეს ძეგლი არის თავისი მნიშვნელობით ძალიან სერიოზული და მას ჭირდება სერიოზული კვლევა. პირველ რიგში რაც აქ არის საჭირო, რაც გასაკეთებელია, თუნდაც ახლა შიგნით თაღი არის წიბზე რომ იტყვიან, ჩამოგრევის პირას არის მოღოლილი. ასევე აი ტაძრის ჩრდილოეთი კედლის ფოსტორად ჩრდილო-დასავლეთი კუთხე აი ზეთ ლეღვისხი არის ამოსული და გაუხეთქავს და ყოველთვის არის მოსალოდნელი მისი ჩამონგრევა. აქ არის ჩასატარებელი სერიოზული სამუშაოები. ალბათ პირველ რიგში საჭირო არის არქეოლოგიური სამუშაოები, აი უნდა გაიწმინდოს მთლიანად აი ეს ეზო ხელმცენარეებისაგან. შემდეგ დეტალურად უნდა დასუფთავდეს აი ეს ბორცვი, რომელზედაც ის პატარა ბორცვი უკვე რომელზედაც დგას ტაძარი. და არ არის გამორიცხული, რომ აი აქ ჩვენ ვნახოთ ჯერ იმ ტაძრის საძირკვლის ნაშთები, რომელზედაც ეს არის აშენებული და შესაძლოა ვნახოთ უფრო ადრინდელიც, ის ადრეულიც. ერთი სიტყვით ამას შესავალს ჭირდება. რაც მთავარია და რაც ძალიან ყურადღებას იქცევს, აი ამ ტაძარზე არსებობს მრავალი გადმოცემა. აი ერთ-ერთი მათგანი არის ძალიან საინტერესო. ცხადია, რომ აი წმინდა სოფიო ეს სიბრძნის სიმბოლოა და აი აქვე შემოსასვლელში კოშკთან ადგილობრივებმა იპოვეს თიხის გველის თავი. რაღაცის ფრაგმენტია ეს გველის თავი. ჩვენ არ ვიცით, და მასზე თავზე ზედ არის იქსისებური ჯვარი დასმული. მე ვფიქრობ, რომ სავარაუდოდ ეს უნდა იყოს ადრეული ქრისტიანული პერიოდის მასალა. გარდა ამისა, ადგილობრივმა მკვიდრმა აკაურმა აქვე აი ფერდობზე აი აქ ირგვლივ არის დაფნის პლანტაციებია და აი აქ მუშაობისას შემთხვევით იპოვა რომაული მონეტა. შემდეგ სამწუხაროდ ეს რომ აი ამ რომაული მონეტის ფიქსირება ვერ მოახერხეთ, იმიტომ რომ ამას გავკვლევის მიზნით გავგზავნია თბილისში და აი თბილისში რომ წაიღო ვიღაც ახლობელმა იმან აღარ დააბრუნა მერე ეს მონეტა და კონკრეტულად არ ვიცით. თუმცა ადგილობრივი ინტელიგენციის წარმომადგენლებმა ნახეს, პედაგოგებმა, მაშინდელმა სოფლის რწმუნებულმა გიოსავამ და მითხრეს, რომ თავისუფლად ეკითხებოდაო ავგუსტუსი მარტო რომაულ მონეტებზე, სხვადასხვა ტიპის მონეტებზე იკითხება ხოლმე და სავარაუდოდ ეს მართლაც ასე უნდა ყოფილიყო. არის ძალიან საინტერესო გადმოცემა, რომელიც ჩაუწერია ცნობილ პედაგოგს ხარიტონ კაგულიას, ხამისგურის სკოლის მასწავლებელს. ეს კაცი 60-იან 70-იან წლებში მოღვაწეობდა ჩვენს რაიონში და მას აღწერილი აქვს აგრეთვე გაზეთებში არის გამოქვეყნებული მის მიერ გამოქვეყნების წერილები, სადაც ის აღწერს ბევრ ისტორიულ ძეგლს, განსაკუთრებით არქეოლოგიურ ძეგლს, კოლხური პერიოდის ეგრეთ წოდებულ ხაგულ ძვებს. და აი ამ სოფიას შესახებ ასეთი ლეგენდა აქვს ჩაწერილი. ისე ძალიან კი გავს ეს არგონავტების მითს. მოსულან ბერძნები ოპარავთ აქედან წავიდა ჩუმად წმინდა სოფიოს ხატი. და როცა გემით უკანფრონდებოდნენ, ზღვაზე ამოვარდნილა ძალიან ძლიერი ქარიშხალი და ტალღები, შეშინებულან და ღმერთისთვის დაუჩოქავდა უთხოვიათ, რომ ოღონდ გადაგვარჩინეთ და ჩვენ დავბრუნდებით და იმ ტაძარს გაუკეთებთ ვაზისგან დამზადებულ კარებს. და ეს მართლაც ასე გაუკეთებიათ. თუმცა როგორც ლეგენდა გვეუბნება, აი ეს ხატი ის სოფიო არ დავბრუნებიათ, ისიც მინდედა. ამიტომ ამბობ, რომ არგონავტებმა კიდე ხო წაიღეს აქედან, ხო წაიღეს, ოღონდ საერთოდ არ დაუბრუნებიათ. ის სიბრძნე რაღაც არ წაიღეს აქედან, არ დაუბრუნებიათ. საინტერესო ლეგენდა მართლაც აი ამ მიმართება ძალიან ყოველ შემთხვევაში ჩემთვის ძალიან საინტერესოს ხდის აი ამ ადგილების შესავალი. მერე ეს გასათვალისწინებელი მომენტია, რომ რატომღაც ადგილობრივებში არის ასეთი ლეგენდები და ასეთი აზრი და ამას ყურადღება მიაქცია პირველად ჩვენს რაიონში მოღვაწე ათს განსვენებულმა ისტორიკოსმა ნოდარშონია. ის იყო კოლხეთის ათვისების მუზეუმის დირექტორი. ის აი ამ გადმოცემების დარღმობით ფიქრობდა, რომ ხომ არ იყო ფაზისის აკადემია სოფიო, აი ამ სოფიოს ტაძარში და აი ამ მიდამოებში. იმიტომ რომ ფაზისის აკადემია პირდაპირ ზედ ქალაქში ფაზისში არ ყოფილა, ის იყო ფაზისთან ახლოს. ხო, თუ წარმოვიდგენ ჩვენ პირდაპირი ხაზით ანუ ყოველ შემთხვევაში აი პალიასტონის ფოთის მიდამოებს, მაშინ აქედან ალბათ 20-25 კილომეტრი მეტი არც იქნება. არც ეს არ არის გამორიცხული დავშალოთ ასეც რომ იყოს.
თუმცა ლეგენდებია, მაგრამ ფიქრობ, აკავრობას ჭირდება სერიოზული მეცნიერული კვლევები. ესე რომ აი ამ ახლა ჩვენ რაზედას გავართ, აი ქვეშ აქ არის გამოქვაბული თუ მღვიმე. ამ მღვიმესთან დაკავშირებით აგრეთვე არსებობს მრავალი ლეგენდა, რომ თითქოს არ მეოცე საუკუნის დამდეგს ამ მღვიმეში შესულა ვინმე ლუკიანე გვიგვინია წინაპარი და თითქოს მასზე გუნახავს ქვის მაგიდები, სკამები, ადამიანის ჩონჩხები. მას შემდეგ აქ არავინ არ არის ნამყოფი და ჩვენ ვფიქრობთ, ასევე მუნიციპალიტეტის ბიუჯეტმა გაითვალისწინა წელს მცირე თანხები, რომ მოვიწვიოთ სპელეოლოგები, სპეციალისტები, რომ მათთან ერთად მოახერხოთ, ნუ გავერკვეთ რა რაშია საქმე. ადგილობრივები კი ამტკიცებენ, რომ აი ეს მღვიმე დაკავშირებული არის ჩადის თითქოს გვირაბებით მდინარე მუნჩიამდე. ნუ ახლა შესაძლოა არ არის გამორიცხული, რომ ეს ასეც იყოს, იმიტომ რომ ურთისთვის მასივები არის, რომ რომელსაც დგას ახლა ეს ტაძარი, კირქვიანი ადგილებია და კირქვიან ადგილებში არის ხოლმე მღვიმეები, ტალანები და შესაძლოა მართლაც ასე იყოს. და პრაქტიკაშიც უამრავ ადგილას არსებობს, რომ ტაძარი, ალთანეს ტაძარი გამაგრებული ტაძრის შაბეშტილებას ტოვებს, ციხე ტაძრის შაბეშტილებას. გალავანი ერგუ და ალბათ შეშიანობის დროს მცხოვრებლები აკაფარებდნენ თავს და არ არის გამორიცხული, რომ ყოფილიყო რაღაც მდინარეზე ჩასასული, საერთოდ უნდა გასასვლელი ყოფილიყო. ეს თვით ყველაფერს ამას ჭირდება შესწავლა. ჯეგეთასთან ერთად, ჯეგეთის წმინდა გიორგის არქიტექტურულ კომპლექსთან ერთად, წმინდა სოფიოს არქიტექტურული კომპლექსია ესეც, წარმოადგენს ძალიან მნიშვნელოვან ისტორიულ ძეგლს, რომელსაც მართლაც ჭირდება სერიოზული ყურადღება. ეს შეიძლება მან არათუ მარტო ადგილობრივი მეცნიერების, მსოფლიო მეცნიერების ყურადღებას კი მიიპყრობს. ესეთი რაღაცები შეიძლება შეძლოა იქ აღმოჩნდეს. მასალა არსებობს, ძალიან საინტერესო, ძალიან მნიშვნელოვანი. და ნახოთ მომავალში, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი ძეგლია. მარტო ამ ეზოზე არ არის საუბარი, მის მიმდებარ ტერიტორიაზეც საუბარი. და არეალის ქრონოლოგიას, რაც ჯერჯერობით ვიცით, რომ აი ადრიანტიკური ხანა და მოყოლებული აგერ თქვათ სიტყვაზე დღევანდლამდე, ამოდენა პერიოდია, შესაძლოა უფრო დაზრდეს კიდევ შესავლის დროს და მომავალი კვლევები გვიჩვენებს რა სტან გვაქვს საქმე და როგორ არის საქმე. ასე რომ მე მგონი ჩვენ ამას თუ შევისწავლეთ, აკავრობას თუ მოვაწესრიგებთ, ეს ჩვენი ქვეყნისთვის თუნდაც აი ჯერ ერთი და სულიერების მხრივ ხო ძალიან მნიშვნელოვანია აი ამ ადგილის შესწავლა. და მეორე მხრივ აი ამას თუნდაც აი ტურიზმის განვითარებაში შეუძლია ძალიან დიდი როლი ითამაშოს და შესაბამისად ჩვენი ქვეყნის და აი ამ კუთხის ეკონომიკაშიც ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი შეიძლება შეიტანოს აი ამ ძეგლმა. აი ამ ურთის მთის ზოლზე მრავალი ტაძარია და აი რუკაზე რომ დახედო ამათ, მე მოგესვენებათ რაიონის ისტორიული ძეგლების რუკა გავაკეთე და რომ დახედავ აი ამ თითქმის ყველა არის აი საფერე ერთმანეთზე წკრიბზე არიან და აი ამ ურთიცო ჩამწკრიბებული ყოველ 2 კილომეტრში დაახლოებით 2.5 კილომეტრში კილომეტრი არის მას შორის მანძილი. ახლა აქედან ხელმარჯვნივ პირველი ტაძარი გახლავთ, წმინდა მთავარანგელოზთა სახელობის ეგრეთ წოდებული მიქანგარიო. იქაც დაფიქსირდა მიქანგარიოდან 20 მეტრში დაფიქსირდა ადრიანტიკური ხანის პერიოდის მასალები, მათ შორის ბრინჯაოს გრიფონიც. ძალიან საინტერესო აღმოჩენას ჰქონდა ეგ ადგილი. ხელმარცხნივ არის ძველი ნატაზრალები, ადრეული ხანის ნატაზრალები არის აქედან სულ რაღაც კილომეტრში. ჯერ ერთი ქვევით აქ ამოსასვლელში კი გითხარით, რომ აქ არის ადრეული ხანის ნაეკლესია არის. შემდეგ ქვევით მდინარე მუნჩის გადაღმა დაახლოებით კილომეტრ ნახევარში არის, ასევე ამბობანში არის ადრექრისტიანული ხანის ნატაზრალი. აქვე შემდეგ ცოტა ქვევით არის შემოსასვლელი ტრასიდან დაახლოებით 300-400 მეტრ ზევით, იქ არის ადგილი, რომელსაც ეძახით მაჩხომერს. მაჩხომერი ჩხონაფა, ქართულად რო გადავთარგმნოთ, ეს არის ცხონება. მაჩხომა
თევსთან არის დაკავშირებული, თევზი ქრისტესთან არის დაკავშირებული. ხა ძალიან ძველი ნადაზრალია და წელს გეგმავთ, აგეგმილია მცირე დაზრული სამუშაოების ჩატარება. და ქვე შემოსასვლელში არის ახალ აშენებული ტაძარი, იგი იქნება მონასტერი, მონასტრად არის გათვალისწინებული და ითვლება საქართველოს კათალიკოს პატრიარქის ილია მეორის ერთ-ერთ რეზიდენციად. ტაძრის, აი ამ ტაძრის ქტიტორი გახდათ, აი აქაური, აი ამ სოფლის მკვიდრი, ჩვენი მუნიციპალიტეტის მაჟორიტარი დეპუტატი, ბატონო გოგერძი ბუგია, მისი ქტიტორობით აშენდა ეს. სხვაშორის მე მინდა შემიჩნდა და ვთქვა, რომ ძალიან ხშირად ახალგაზრდები, განსაკუთრებით ახალგაზრდები, თუნდაც ჯეგეთაზე, თუნდაც სხვაგან, ცდილობენ თვითონ გაწმინდონ. და მე ყველას ვთხოვ, აი ეს შეიძლება რომ ჩვენ იმას ყველას ვთხოვ, რომ არაფრით არ შეიძლება სპეციალისტის გარეშე ქვის გადაბრუნებაც კი. ხელისმ იმიტომ რომ შენ გონია რომ აკეთებ კარგ საქმეს, წმინდა, მაგრამ შე შემთხვევაში შენ უფრო მეტ შემთხვევაში შენ აზიანებ ძეგლს. არ შეიძლება, ეს არის ყოველ დაუშვებელი რამ. და თუ ვინმე რამეს ფიქრობს ადმე ძეგლზე ან მანცხეს სიმაგრეზე ან რაღაცაზე, ხო, გაწმენდას. აი თუნდაც მე მაინც მასნობოს, რომ აუხსნა და უთხრა და ან დავესრო და ან უთხრა, რომ აი ეს შეიძლება ამის გაკეთება, ამის არ შეიძლება გაკეთება. ამიტომ ძალიან უნდა მოვერიდოთ ხოლმე, აი თანგი და ახლა ისტორიული ადგილი რო არის, სალოცავი რო, ოხვამე რო არ, არა? იქ წმინდა ადგილია. შეიძლება ეს წმინდა სულაც აი რა შენ აი ამ პატარა 2 სანტიმეტრი მზის ქვეშ იყოს და ის შენ შეიძლება უნებლიეთ დააზიანო. ამიტომ ჯობია მოვერიდოთ და სპეციალისტის გარეშე არ მასახნათ, რა ხელი არ მოგიდოთ, ეს სავალდებულო უნდა იყოს ყველასათვის. არა აქვს მნიშვნელობა დიდი, პატარა, ერი, ბერი, ყველამ ეს უნდა გავითვალისწინოთ. იმიტომ რომ აქამდე რაც მოაღწია ჩვენამდე, მას თუ არ მოუარეთ, მაშინ ჩათვალეთ რომ არც ისტორია გვექნება. და თქვენ ახლა იცით ალბათ, კერა ყველამ იცის, საყოველთაო ცნობილია რომ არის მსოფლიოში ბევრი ხალხი, რომელსაც ენა გააჩნია, რაღაც ფოლკლორი გააჩნია, მაგრამ არაფერი არ შეუქმნია ფაქტურა. ატუკან არაფერი არ დგას. ჩვენ კი საბედნიეროდ ჩვენს უკან დგას უზარმაზარი კულტურა, უზარმაზარი ისტორია, რომელიც ასე თქვა უნდა გახდეს ჩვენი მომავლის, ასე თქვა საწინდარი, ჩვენი მომავლის მიმართულების მანიშნებელი, რომ აი ჩვენ მას უნდა დავაბრუნდეთ. მე იმას კი არ ვამბობ, რომ ეხლა ჩვენ ფრემიებში კი არ უნდა ვიცხოვროთ, მაგრამ აი იმ სულით, იმ გულით, რა აი როგორ ჩვენი წინაპრები ცხოვრობენ, როგორ აშენებენ, როგორ აკეთებენ, აი ესე უნდა ვიცხოვროთ ჩვენც. და აი ამიტომ უნდა გავაფრთხილდეთ აი ამ ძესმინდებს. და ყველაზე მეტად რაც გვჭირდება, ყველაზე ალბათ ჩვენ ყველაზე მეტად გვჭირდება ეხლა ამ შემთხვევაში წმინდა სოფიოს მადლი და შეგვეციოს ყველას, შეეციოს ყველას, ყველა ქართულს, ყველა საქართველოს წმინდა სოფიოს მადლი. აი ჩვენ თუ დავაკვირდებით აი რამოდენიმე წელია და არა თუ რამოდენიმე წელია, ალბათ შეიძლება ითქვას რამოდენიმე საუკუნეა, რაღაც ჩვენში გრძნობებს, ჭარბობს ემოციები. ჭარბობს ემოციები და სწორედ აი ის გვაკლია, ის სოფიო გვაკლია, ეს სიბზნე გვაკლია და აი წმინდა სოფიოს მადლი სწორედ იმიტომ გვჭირდება, რომ ჩვენ დავგვიბრუნდეს ის სიბზნე, რაც ახასიათებდა ჩვენ წინაპრებს. რომ ჩვენ შევხედოთ ყველაფერს, ჭირსაც, უბედურებასაც, კარგსაც, ყველაფერს შევხედოთ სიბზნით, გონებით და არა ემოციებით. და მაშინ მე მგონი ჩვენთან ყველაფერი დალაგდება. Thank you.
Sophios.